Portugalieli poetis Luis de Camoensis eposis Luziadebi, ქართულ ენაზე პოეტმა, მწერალმა და გორის საპატიო მოქალაქემ ჯემალ ინჯიამ თარგმნა. წიგნის პრეზენტაცია დღეს გორის სულიერი განათლების ცენტრში, თამარ ედიშერაშვილის ორგანიზებით გაიმართა. ღონისძიების მოწყობა მწერლის, პოეტის და მთარგმნელის ჯემალ ინჯიას საიუბილეო 82 წელს მიეძღვნა. ქაბუტონი თამარ ედიშერაშვილის თაოსნობით სულიერების ცენტრი მასპინძლოს ბატონ ჯემას, მაგრამ ყველა ნაწარმოების მიხედვით არაა, უამრავი ნაწარმოები აქვს ბატონ ჯემას და ძალიან საინტერესო. ამჯერად მის თარგმანზეა საუბარი. ეს გახლავთ ცნობილი პორტუგალიელი პოეტის, პორტუგალიის ერთგვარად ეროვნული პიროვნების, კამოენსის, ლუის კამოენსის წიგნი, ეს არის ეპოპეა, ქვია მას ლუზიადები. ლუზიადების თარგმნას ბატონმა ჯემალმა ერთი წელი მოანდომა და 1108 სტრიქონიანი ასე ვთქვათ თარგმნა. ეს არის საოცარი გმირული შრომა, რასაც ჭეშმარიტი ასე ვთქვათ ჭეშმარიტად იმსახურებს მის ცალკე განხილვას და სწორედ მისი დაბადების დღეს. დაბადების დღესთან დაკავშირებით მისი შემოქმედების ერთ-ერთი მთავარი მიმართულების სონეტების და სონეტების გვირგვინების და პორტუგალიელი მწერლის თარგმანებს ეძღვნება. ბატონ ჯემალი არის უდიდესი შემოქმედი, არის ძალიან ღრმა შემოქმედი და მისი სიდიდეც აი ამ სიღრმეებით გამოიხატება. იმის გარდა რომ მას აქვს მშვენიერი ლექსები, არის მშვენიერი თარგმნელი, რომელიც აღიარებულია საქართველოში ზოგადად როგორც ესენინის საუკეთესო მთარგმნელი, ბლოკის, მაიკოვსკის და ამას დაემატა ამ კამოენსის მშვენიერი პოემა და ამას ტყუილად არ უწოდეს. ბატონ ჯემალ ინჯიას ეს უწოდეს ლიტერატურული გმირის ტიტულით, რომ ეს არის ლიტერატურული გმირობა, როცა შებედა ამ რანგის, ამ ერუდიციის მქონე შემოქმედის პოემას და თარგმნა ის. მე როგორც მთარგმნელი ყველა შენიშვნას გავითვალისწინებ, ნახოთ როგორ შეფასებას მისცემენ ამ ნაწარმოების ქართულ ვერსიას. მანამდე უნდა ვთქვა, რომ გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში ასეთი შეფასება მიეცა ჩემ შრომას: ჯემალ ინჯიას პოეტური გმირობა. სტატიის ავტორი გახლავთ, ცნობილი თვითონაც კარგი და შესანიშნავი მთარგმნელი გურამ გოგიაშვილი.